on those ones. Այ մոգլած դրեյոնդերն ինտերվյուս կեք մարի գետիրո, այս ծինյասարը դավուծած հարը ծոգետի լապարակեմի դարացերբի մագաս մորձերբից, դա նու բոլոսուկոյ ծոտ արպարմալոր ռաղացած էլ բավախսենյան, դա մակ ռաղացասուկո� Մոտի մագրաղացեր սիմասյուս այուծես երետ կավուրի, բրատ սաճիրով ումքրով, պանցովնը։ Հով, իրոլ այդ վիտրե մեզ տիլեմ է բիրոր ուախսենը, հով ուսապտխով է բա վունքցիոնալով է, դա սպեսիպիկացի սիրթուրլ է, դա Ռամը այն Ռամը սիտուացիա, այն պրոդուկտից, ադաց տավուշվատ պիրուալի ոսրով պունքցիանալովիս միղթեղար ավտեղոտես ուսապտխոյվիս խարսը, ապերպերուլի է, այնում, ռեալորատ մեպիս մի էր եղ տիլոյմա խողոտիս է գրեխտերբոտ ես այն համը ուրոլ, թկոն շեգիզլի ատրամը թեորի ուրի սիտուացի ամոյի տիկրոց, ադաց տավուշոտ պունքցիոնալով բարիքն է բոտամիղթերոլի ամում ուսապտխորվիս խարձըքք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 
Kibatono, oh, ein Funktionär in Magalitia. Ein Funktionär in Magalitia. Und dann, ich lasse mir das Po, Magaze, ich kriege da wel oder degre, ja, denn ich bin mir so froh, bis es war, wie war, am Mechanismus. Da ist natürlich auch noch was, aber ich habe auch noch die Chance, ich darf schon, Ormagi, Cheslobi, Ari, dann, wenn ich die Bank habe, die Sakatos, die Arunzi, die Tore, wenn ich die Sakatos Bank, die Sundakam, dann darf ich nicht. Ro, anu, paroli shek haus, magra, megrovi kiasha, dikharis, daushvat, anu, message, dikzaun, isan, ragat, siskaps, da imaze, gerd, kora, mer, paroli, da meri shek haus. Anu, daushvat, shek izli, eg me orna, zali, ro, moashoro, robert, svab, hangab, sav, daushvat, ik neba, o, naklobot, usav, ho, magra, upro, funkcio, ja, te isti funkcio, ma, insta, tati, upro, jobes, teba, ho, paki. Ale მეორე რომ საფხობის მიღწევა ხდებოდა ეს ფუნქციონალობის მოკლების ხარჯზე. აქ მე მაქვს მომგანი ერთი კარგი მაგალითი და მაგის. ხო, ანუ აი ანდროიდში მაგალითი. შუქნიშანი ამას. ხო, ანუ მაგალითად კი ბატონო, შუქნიშანიც ეგეთია. Ანუ აი მე ვიძახდი firewall-ით ხო რა იმიტომ რომ რეალურად firewall-ი ხო უსაფრთხოება საფწავს ანუ დაუშვათ აა ვიცავს არასასურველი ინტერნეტ ტრაფიკისგან აუშვათ ხო რა უნდა შეიძლება რაღაცები გააფუჭოს მაგრამ ამას აღწევს იმის ხარჯზე რომ იქ რაღაც პორტებს კეიკავს და ბევრად უფრო ნაკლები ისა ანუ რეალურად ფუნქციონალობას ძალიან საზღვაობს მე რე კარგად დაწერილი firewall-ები ცდილობენ რაღაც რაცები შეიცავს, მაგრამ აი დავშვათ რომ დააყენებით ძალიან ბევრი პორტი დაიკერება და ძალიან ბევრი პროგრამა არ იმუშავებს და ასე შემდეგ. თავი. ანუ ეგეც ერთი მაგალითია. კაი, დავანებოთ ამას თავი, გადავიდეთ იმაზე რაც ბოლოს ვახსენე და წესიერად ვერ აგიწერე. ანუ რა არის unilateral security? ესე იგი, ეგ ნიშნავს აგეთ რაღაცას, რომ ესე იგი, ყოველ რაღაც სისტემა რომელსაც ვიცავთ ტროლი გარემოსთან. ანუ რაღაც ერთი ინტერფეისი აქვს გარესამყაროსთან ამ ჩვენ სისტემას და ის ინტერფეისი გვინდა რომ კარგად იყოს დაცული. ანუ დავუშვათ აი ეს მაგალითები ეს ჩამოწერილი რაც არის ხო თითოეულ შემთხვევაში აღიქნათ რომ ამ სპეციფიკაციაში კარგი შეგვხვდებით. Იმიტომ რომ დავუშვათ ბაზას, მონაცემთა ბაზა, რომელიც გვაქვს და აქვს გარემოსთან შეხება, ხო? და გვინდა დავუშვათ კარეტირების გამოსაც წდომა არ უნდა კონდეს, დავუშვათ მომხმარებლებისგან, რომელსაც არასდროს ცუდად უნდა გამოყენება, დავუშვათ თავისი მონაცემების მიღება შეუძლია და სხვისი მონაცემების მოპარვასაც ცდილობს, ხო? ანუ ამებისგან უნდა დავუშვათ, ხო? ზოგადად ფუნდამენტური ის არის, გვინდა რომ წესიერი მონაცემთა და ბაზა კონდეს. რომელსაც ბევრი მომხმარებელი ეყოლება და რამ მნიშვნელოვანი ინფორმაცია შევინახავ. და ანუ ყველაფერი, რაც გარემოს ეხება რა, ფაქტიურად როცა გარემოსგან ვიცავთ, ეს ერთი ამე შემდეგ სლაიდზე კიდე არის ისეთი, რომ ანუ ეს რაღაცები, ანუ ეს კლასიფიკაცია უნდა ვიცოდეთ რეალურად და ანუ იმის მიხედვით რა რომ უნილატერალში კადის ამ შეიძლება. ან დავუშვათ smart კარტების რაღაც, ან smart კარტებს ვაკეთებთ, ან smart კარტების იმას რა ქვია ну вален система რომელიც მაგას შეიცავს ხო ამასაც გარემოსგან დაცვა ნიშნავს რომ ყველა სახის შესაძლო ჩატევებიდან უნდა დაუცვათ როგორც არის დაუშვათ დროის გაზომები ან ეს ერთ-ერთი კონკრეტული მეთოდია ჩატევის როდესაც იზომება response time-ი რა ანუ აი ეს კოდებს ხდება ხოლმე არ არის აუცილებელი მარტო smart card-ზე იყოს ანუ და მე არსებობს პროგრამირების მიმართულებები, რომელიც ისე ცდილობენ კოდის დაწერას ხოლმე ან ფუნქციონალობის გაკეთებას მე თუ ესეთ hardware-ი არის, რომ დაუშვათ რაც არ უნდა იყოს, ყველა შემთხვევაში ერთი და იგივე დრო წაიყოს, საინტერესო ისა. და მესამე არის დაუშვათ საპასპორტო ჩიპები და მიკროსკოპული ანალიზი, ანუ რეალურად რაც არ უნდა გასაგვირი იყოს მუშაობს. და ეს არის რა ქვია, ანუ შეიძლება ხოლმე რაღაცების აი ხო ანუ რაღაც ინფორმაციის წაკითხვა შეიძლება ხოლმე ფაქტობრივად გახსნით და მიკროსკოპით დახედა და ანუ
არა და თუ ისეთი ინფორმაცია ინახება რაც მნიშვნელოვანია ცხადია ამ ნაკლების უნდა შეიძლებაოდეს აქ ერთი შეკითხვა ჩნდება რომ ნუ რატო არ არის დაშიფრული დაუშვათ მაგრამ ანუ დაშიფრო ვერ ესწრება ანუ აი ესე ფაზა საპასპორტო ჩიპებში და ეგეთ რაღაცაებში რაც ახლა ჩვენ არ ვაკეთებ აბერთან რაც არის იმდანად პატარა მიკროპროცესორი აქვს და იმდანად სასტიკი სპეციფიკაციები ან შეზღუდვები რომ როგორც წესი სწორ წესი არ დაშიფროს რომელსაც თეორიულად კაი თვისებები აქვს ვერ ახერხებენ ხომ ხო აი ნუ ეს პაიპი აქ რო დგას ეგ არის მაგალითი კიდე მაგრამ მაგაც შეიძლება ახლა ხო, ანუ ახლა ეს არის რა ქვია, ანუ ამ unilateral security-ში სუსტად რო განმარტოთ ხო რა არის. აა ანუ როგორც ასე ჭირდება ხოლმე სისტემის სპეციფიკაცია და გარემო სპეციფიკაცია. ახლა ეს რას ნიშნავს? ანუ გარემო სპეციფიკაცია ნიშნავს რა ტიპის მოწინააღმდეგეებისგან უნდა იყოს დაცული, აა ზუსტად რა არის დასაშვები, რა არ არის დასაშვები და ასე შემდეგ. და ერთ რაღაცა შეიძლება დავუკვირდეთ, რომ სისტემის სისწორე არის კონცეპტუალურად ზუსტად იგივე. ანუ იმისთვის, რომ დაამტკიცონ ხოლმე, რომ რაღაც სისტემა არის სწორი, საჭირო არის სისტემის სპეციფიკაცია, რასველი სისტემისგან და არის საჭირო გარემო სპეციფიკაცია. და მე ამტკიცებენ, რომ ანუ ამ გარემოში ეს სისტემა ისე იქცევა, როგორც გვჭირდება. ან რეალურად რა კი მხოლოდ ერთი ინტერფეისი აქვს და გარემოსგან მიცავთ ფაქტიურად იგივე არის ეს რაც სისტორის დამტკიცება და ასევე ეს კარგი იმიტომ არის რომ იგივე მეთოდოლოგია შეიძლება იქნას გამოყენებული რაც პროგრამების ვერიფიკაციაში ანუ ჩვენ თუ გვაქვს რაღაც მექანიზმი რომ პროგრამების სისტორე ანუ რაღაცნაირად აუწეროთ ეს მოთხოვნები და პროგრამის სისტორე ავტომატურად შევამოწმოთ რაც ფაქტობრივად ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობაა და საკმაოდ დიდი წარმატებებით მიმდინარე ანუ საკმაოდ დიდი წინსვლა არის მათ სფეროში მიუხედავად იმისა რომ ზოგადად პრობლემა ძალიან რთულია მაგრამ აი დაუშვათ მარსზე ანუ ეხა რო გაუშვეს ის თანამგზავრით რაც იყო ან ეს არ ქვია პარიზის მეტრო არის მე მგონი სადაც ძღოლებს არ დაყავთ ანუ ავტომატურად დადის ან თვითმფრინავში რო არის დრაივერები და რაღაცეები ეგ ყველაფერი უკვე ფაქტიურად მოწმდება ანუ არის რეალურად ფორმალური სპეციფიკაცია რას ნიშნავს რომ პროგრამები იყოს სწორი там მოწმდება ანუ რეალურად ყველაფერი მოწმდება რა შეიძლება მოხდეს და მტკიცდება ან დამტკიცებულია რომ იქ რაღაცა არ გაჭედავს ანუ რეალურად მაგ მეთოდოლოგიის გამოყენებით იყო ის რომ მოკლეს ანუ თავად მოკლეს თუ არა ცოტა გასაგების არის საკითხავია მაგრამ აი Windows რო კონდა ხოლმე ლურჯი სიკვდილის სკრინები რეალურად ამ ვერიფიკაციაში წარმატებებმა მოახდინა ის რომ ეგენი ისახშირად აღარ ხდება ხოლმე. ან ფაქტურად ავტომატურად გაუშვეს რაღაც პროგრამა, რომელმაც აღმოაჩინა რა და ამ ნაბიჯების მიმდევრობები მიდიოდა ამ blue screen-ამდე და მეც თვითონ ვფიქსავდნენ რა ფაქტურად. ხო, ახლა გადავიდეთ მეორე ტიპზე, რომელიც არის multilateral security, ანუ მრავალმხრივი მოსაპოვებლობა, ხო? ამის სპეციფიკაცია არის ეგეთი, რომ ჩვენ მინდა დავიცვათ მხარეები ერთმანეთისგან, ну ზუსტად ვისგან ეგეც არ არის ცნობილი, წინასწარ ხოლმე, და ну უშვებთ, რომ შეიძლება დაუჭირდეს ყველა დანარჩენისგან დაცვა. და ხო, ესე იგი დავუშვათ აი მაგალითი რომ გიყანოთ, ეს ორივე მაგალითი რა თქმა უნდა, კიდე უფრო კონკრეტული კლასი არის უსაფრთხოების ამ მოცანების, რომელიც არის ანუ bilateral, ანუ like multi არის, აქ ორი მხარე შეიძლება იყოს და ბი არის, როდესაც ორი მხარეა ზუსტად. აი დავუშვათ მილიონერების ამოცანა არის ეგეთი ამოცანა, რომ გვაქვს 2 მილიონერი, რომელსაც ხო ანუ ამ მილიონერებს რაღაც რაოდენობის ფული აქვთ ახლა ანგარიშზე, მაგრამ ერთმანეთს შეხვდნენ ბარში და რაღაცებს ყიდულობენ, ნუ აუცილებლად
უნდა რო ხალხზე შაბეთლობა მოახდინო და მაშკარად აღმოაჩინეს რომ ორივე ძალიან ბევრი ფული აქვს და ხან თავი ფულის ისეთ ხარჯვა არ უნდათ და გადაწყვიტეს როგორმე გაიგოთ რომ ის უფრო მეტი ფული აქვს მაგრამ ამის გაგება მაგალითად მეორე ძალიან არ უნდათ რომ მეორე გაიგოს უბრალოდ რამდენი ფული აქვს თვითონ ანუ პარადოქსი პრიორი ის არის თან უნდათ გაიგონ რომ ის უფრო მეტი ფული აქვს და თან მეორე არ უნდა გაიგოს რომოს უფრომეტი ფულია. Და თქვენი აზრით ეს რაღაცის გადაწყვეტა საერთოდ შესაძლებელია? ხო, ანუ მე იმედია, საბოლოო ჯამში არის მექანიზმი, რომელიც ამას განიცდის. ო, აი, კარგია. რეალურად multilateral security-ის ამოცანების ამოხსნა აბის იმაზე, ანუ ხდება ძალიან ადვილად, თუ კი ყავს ყოველთვის რა ეს ამ ტიპ კლასის ამოცანების ეს არის რა ქვია. დამახასიათებელი თვისება, რომ ამათი ამოხსნა იქნებოდა ტრივიალური, თუ კი ყოლებოდა, ანუ ამითი ჩაგის, ან დავალებაში იქნება რამდენიმე ისინი რა ქვია. ამოცანებისავით, ანუ ამოცანებია ექვსი ცალი რაღაცა, რომელიც უნდა თქვა უნილატერალია, მულტილატერალია თუ მესამე რაც არის. Da ein neues Twisterbeby, ja, immer zwei Twisterbeby kommt da, müsste Twisterbeby so real oder drum kommt das erste Zahl im Kare, dann muss das Qualam Kare Ende, aber es ist nicht mehr trivial. Dann kommt es am Mega Barry Rock out, dann muss das Oriwe Topa, Oriwe Hot and Taus Rich Hops, da ist die Quadra, muss auch mit dem Kuriba, Magram. Sag mal, ich möchte ja Rock out. მიუხედავად ამისა, მაინც შეიძლება და რეალურად ნებისმიერი ასეთი ამოცანის ამოხსნა ხოლმე დადის იმაზე, რომ მოახდინონ სიმულირება იმ მესამე მხარის, რომელსაც ორივე ენდობა თავიანთ შორის. და ეს არის ხოლმე მექანიზმი, რომლითაც ესეთი ამოცანები იქმნება. Ну, ამის გავს რაღაცას თქვენგანი ნახავ. ჩვენ რაც შეეხება ელექტრონულ მეკობრეობას, ახლა მილიონერების ამოცანა ხოლმე თქვით და მეკობრეობა ცოტა ანუ სავარაუდოდ ხა პირველი შეხედვით ცოტა გასაკვირია, ხო? ხა რატო გადის multilateral security-ში? ანუ ხშირად როგორ ჩამოვაყალიბებთ ამოცანას, მაგის მიხედვით კლასიფიცირდება, ხო? ანუ თქვენი აზრით რატო არის ელექტრონული მეკობრეობა? ანუ ელექტრონული მეკობრეობა რაში მდგომარეობს? ხა ანუ ამ შემთხვევაში ეს ხდება software. ანუ დაუშვათ მაქს ვინაცა, ვინც უშვებს კომპიუტერულ პროგრამებს. Da Max მომხმარე Max რაღაც კორპორაცია რომელიც კომპიუტერულ პროგრამებს უშვებს და Max კონკრეტული მომხმარებელი რომელსაც ამ პროგრამის გამოყენება ჭირდება თავის მონაცემებში და მაგრამ დავშვათ ამ როგორც ხდება არის რომ დავშვათ იყიდის ხო იმას რა ქვია იმ მაგრამ დაანე ხო მარტივად რო იყოს რომ უბრალოდ უადლევს soft მომხმარებელს იმას შეუძლია მე თავის სხვას მისცეს ხო ანუ ეს არის რეალურად რა თქმა უნდა მეკობრეობა ან ტორენტზე აკვირთოს ხო და ანუ თქვენი აზრით რატო ანუ ეს ხო თითქოს იმას ნიშნავს რომ ერთ მხარეს ანუ კორპორაციული მხარე უნდა დაუცვათ პოტენციურად ცუდი მომხმარებლისგან მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იქნებოდა fixed adversary, ხო? Ну, იმიტომ რომ გარემო თუ ჩავთვლით მომხმარებლებს, მაშინ ან ბევრი მომხმარებელი შეიძლება იყოს, ანუ ეს იქნებოდა. მაგრამ რაღაცნაირად წერია multilateral security-ში და ალბათ მიხვდებით რატო. ან რატო არის რომ მომხმარებელი უნდა დაუცვათ კორპორაციისგან. აი ცოტა ისეთი რაღაცა, ანუ რეალურად კორპორაციის დაცვა ხო იმაში მდგომარეობდა, რომ თავისი პროგრამა არ უნდა გაუგზავნოს მომხმარებელს, იმიტომ რომ მომხმარებელმა შეიძლება სხვა მომხმარებელს მისცეს. მეორე სპრიუ მომხმარებელს ხო თავისი მონაცემები აქვს. მეორე ამონახსნი იქნებოდა, რომ მომხმარებელს გაიგზავნა თავისი ამ მონაცემები კორპორაციისთვის, კორპორაცია იმ პროგრამას მის მონაცემებზე გაუშვებდა და პასუხს დაუბრუნებდა. მაგრამ მეორე სპრიუ, ანუ მაგრამ ამ შემთხვევაში მომხმარებელი ჩაგრება, იმიტომ რომ არც მაგას არ უნდა გაგზავნა, ხო? იმის თავისი მონაცემების იმ კორპორაციისთვის. ხნებისაც რაღაცას აკეთებს, რაც ჯერ არ გაკეთებულა უბრალოდ იმის პროგრამის გამოყენება ჩერდებოდა. კარგი, ანუ ეს მე მგონი თუ არ არის გასაგები, რატო შედის უბრალოდ იგივე კლასში ამოცანებს?
ხო, კარგი, მაშინ მითხარით ანუ ეს აპლიკაციები ხო არა, რანაირად შეიძლება ამის გადაჭრა ისე როგორც წინა თქვით, ანუ რომ ყავდეს ვიღაცა ვისაც ვენდობით ორივე მხარე. ერთი ის ის სასაცილო ეს არის, ანუ მაშინ რო თქვი ეს მაგალით მონაცემთა ბაზაზე, რომელიც თვითონ ბაზაც რო შეიძლება რეალურად ცუდი იყოს თქო რა, ანუ ცუდი. ეგეც ამაში გადის, თუ ესე გამოვახდენთ მონაცემთა ბაზის მოდელირებას, რო თვითონ მონაცემთა ბაზამაც შეიძლება მოხმარებლების ისეთი რაღაცები დაიმახსოვროს, მათ მოხმარებლებს არ უნდათ, მაშინ ორივე მხარე შეიძლება პოტენციურად ერთმანეთისგან დასაცვალი ჰქონდეს და მაშინაც ამის მოდელირებაც ასახება. და ანუ ეგეც შეიძლება გადაიცხას მესამე მხარის გამოყენებით. ალბათ ახლა გადავიდეთ ამ fixed adversaries-ზე. ანუ აქ იმაში მდება მდგომარეობს ამოცანა, რომ დავიცვათ მხარეები ფიქსირებული მოწინააღმდეგისგან. ანუ მოწინააღმდეგე უკვე ცნობილია, მხარეებიც უცნობილია. და უბრალოდ ჭირდება, რომ რაღაცები აკეთონ ისე, რომ მოწინააღმდეგე ის ანუ მოწინააღმდეგეს ვიცით რა შეუძლია და რას ცდილობს და მინდა, რომ ამისგან თავი დავიცვათ. მაგრამ აქ ესეთი რაღაცა ხდება, რომ ასეთი ტიპის ამოცანებში, როგორც წესი, აუცილებელი არის, რომ ქონდეს უსაფრთხო კომუნიკაციის მექანიზმი მხარეებს შორის, რომელიც უნდა დავიცვათ. იმიტომ რომ თუ კი უსაფრთხო კომუნიკაციის მექანიზმი გვაქვს მხარეებს შორის, რომელიც უნდა დავიცვათ, ისინი ანუ ეხლა პირველ რიგში მინდა ვთქვა, ანუ რას ნიშნავს თქვენი აზრით უსაფრთხო კომუნიკაციის მექანიზმი. ანუ მოდით ჯერ ეგეთი რაღაცა, ანუ ჩენელ, ანუ კანალი, რა ვიცი, და ან ცუდად ჩარჩ ქართულად, მაგრამ განმარტოთ რას ნიშნავს კანალი, რა. ანუ თუ კი მაქვს ორი ცალი, აქ იყო რა კანალი, ალა კანალი. ხო, ეს არის რა. არხი, ანუ რას ნიშნავს არხი, ანუ როგორც წესი აბსტრაქცია არის ძალიან ძლიერი რაღაცა საერთოდ მეცნიერებაში და როდესაც რაღაც პრობლემებზე ან გამოხსნებზე რაღაცებზე მიმდინარეობს ხოლმე საუბარი, ყოველთვის მომგებიანია, რომ ყველა შესაძლო დეტალი რა შეიძლება განსხვავებულად იყოს, რაც ჩვენთვის რისკმაც მინდა იმას არ ვიშლის, ამის აბსტრაქცია მოხდეს ხოლმე. ანუ ახლა ჩვენ როცა გვაქვს, ანუ ესეთი სიტუაცია შეიძლება გამოჩნდეს 10,000 განსხვავებულ მომენტში, ხო, შეიძლება აპარაკობდნენ, შეიძლება ინტერნეტით გზავდნენ, შეიძლება ტელეფონით საუბრობდნენ, ანუ ეს კომუნიკაცია, რომელიც მინდა რომ იყოს უსაფრთხო. და ასევე მოწინააღმდეგე შეიძლება ტელეფონს უსმენდეს, შეიძლება იმის wireless-ზე იდგეს, შეიძლება შუაში იყოს სადმე, ანუ შეიძლება იმის ერთ-ერთის კომპიუტერთან და კონდეს ეს არაფერი წდომა. და ამიტომ ანუ ეს არხი ნიშნავს უბრალოდ ზოგადად რაღაც მეთოდს, რითიც ერთმანეთთან კომუნიკაცია ხდება. ანუ რაც არ უნდა იყოს. და მოწინააღმდეგეს ანუ ვუშვებთ, რომ ამ არხში რა ინფორმაციაც გადის, რომ დაუშვა, ანუ ძალიან ხშირად ხდება იმის დაშვება, რომ ამას ახალი მიუწვდება, ანუ ცენდავს რა ინფორმაციაც გადის, ან თუ ლაპარაკობენ უსმენს. და ან დავუშვათ თუნდაც წერილებით, რომ ან შეიძლება არ უსმენდეს, ანუ ზუსტად ამაშია რა საქმე, ანუ დავუშვათ, შეიძლება გვინდოდეს, რომ მოწინააღმდეგემ ამაზე კომუნიკაცია ვერ ნახოს. ხო, და ანუ არსებობს ორი ტიპის მოთხოვნა ხოლმე, რაც მე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ეს არხები რეალურად ჩვენი ასაგებია, ხო? ანუ ჩვენთვის მოცემული კომუნიკაციის საშუალებები თავიდან ყოველთვის ყველა არის დაუცველი და ჩვენი რაღაც მექანიზმებით შემდეგ ესენი უნდა დავიცვათ. და თუ ამ fixed adversary ტიპის ამოცანებში ჩვენ ანუ დასაცავ მხარეებს
ან დაცულ არხებს მივცემთ, მე ისინი თვითონ დაიცავენ თავის თავს რა, ანუ ყველაფრის გაკეთება შეიძლება ცრის რაც გაკეთებადია და მოწინააღმდეგე არეცოდინება. Da ist auch typisch dazu, aber jetzt am Arschel bekommen das Arisetti, Aris Authenturba, an Authenticity. Rats nicht naus. Rom, Rodes hat Mimrebi, Ireps, Ravats, Gadmozemus, Kamum Samiskan. Ist auch zu schnell bei uns. Ist Aris Dartsone, wo Limashi, Rom ist Gamum Zauna. Ein realer Tore, dass sie das sagen, ich kann nicht mehr kommen, ich habe mich gelehrt mit Rad. Helmut Zera. Ich war dann noch Helmut Zera, Luki, Becher, die Egetriat. Ich habe ein realer Tore, meine Fotografie, Schitz, Mechanismus, Amis, es ist gar noch, Helmut Zera, Wiki, alle Ritz, das ist der Woche. Da, Meore, Aris, Seidenlöwe. Ein Rassisch auf Seidenlöwe. Am Schluss war ich mehr war Gang Zauni. Zauni, Ravats, als Mimgertan. Da tut ich am Chem Ark, Saugs, als Seidenlöwe bis Küsselba. Es nicht auf Simmersrom. Chem Gang Zauni, Zauni, als Mimgert, zum Holod Mimgert. Da, Ramus war. Da, Schäbigli auch immer so viel Kraut, Turek, Arkia, und deshalb Schäbigli Afrik, und das Ramus hat Ori, wie es Küsselba. Maschinen faktiert, echten Kari, Zaunis, mehr oder weniger Irebs, das ist das Irebs, dann Holodis, Irebs, ich weiß nicht, wie Zaun will, dann Holodis nach Urlaubs, dann Holodis, da jemand, wo ich war, jetzt ist es so, Gamung Zaun, Gamung Zaun, da er will, dass er muss in einem Decken, aber man hat es überall, man hat es überall, Archebi, da auch schon Progress, das ist ein bisschen wie ein Aus. Der Arbeitsmechanismus wie Arsabox kommt, er ist ein da auch schon Fernmutter. Ach, Arsabox, Zifu, wie Fernmutter. Wie geht es? Nimm da bitte auf der Baro, am Gamung Sam ist gar nicht, Gamung Sam. Seidung, glaube ich, mich zu erschöpfen, aber das ist gut. Also, mit der Dauschifra, da holt die Masse, die Kaschifra, Maschine, wie sie rumholt, an real wird nach wie vor immer mit ihnen angegessen, mit nach Osmar, egal wie viel, auch an KGB, holt die Guidance, wie sie sagt. Ano es es je tam vůbec úplně mindsra tady ta echa no jsem taky se kde farat mi tady je aristo sadarie nes komunikace s mechanismem bylo no jestli to fakt urad půjdem sáčirovaris Ano, rozhodně se si taky dáme usávat toho komunikačního mechanismu vyjádřit. Ano, trojní, unda, aris komunikačního mechanismu, ta trojní mizaník nebo chalmero, es komunikačního mechanismu, gaufado tu sávat toho. Ta spátušali sami s upešené grandení melekcie, asi šak bude baro pro gaufado. Co, a je sami sami interesovat, že tam je tam zase chaos. A on se, no, es pojít komiksy a promluvit arčan, pointem. Da, zavít. خانو اکتی خیلی نرده سعیتیم داریم. باز همیشه جنرال بیشتر می‌تونه آری سعیتیم. ما آری سوری جنرالی را نمی‌ماد. رومل تازه ارتباطی داریم خارس. ارتباطی داریم کوئنیس. تا اون دادرم ایوان کامگر بولی کالک. تا آری ویاریانم کالکی سات اینا اون دکم خاره بزن. تا ایتمنی تن دامه کاوشی را بری. زاگاتیس خیو بازه. رومل خیو باز کنترل دادم ما تو اینا اون دکیس میاد. آنو Da mizes ani da amutzanem kamera obsimashi rom erte generali tu arasinkronulad dart avinam amutzanem da gis kamagrebul khalats. Mashin mochvali ageben. Magram tu ki raratsnai da chetamtebian droze da ertrobolmi taneni eris. Nu mashin igeben, ra dala ertobashi amoran. Da amutzanem kamera obsomi imashi sheizleba tu ani raunda ga ani sheudzlia tu daushat shikriki gagzamam. Magram Arabis garantira puliro, eshi peti me orin kharis miwa. Da amutsanem gamare obs imashi, arsebobs tu ara protokoli, do ragats nairad moaktinon shatovis droze shetankhmeba. Tkvenerzit amshan khovashi arsebobs tu ara.
Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Ich habe ან რეალურადა ეს მაგალითი ამ მაგალითს ამ პერფორმანს ხოლმე იმას ფიქსელების და ეს ტრანზაქციებში ანუ რეალურად როგორც წესი ასეთი რაც მე გითხარით მარტო იმითი ანუ იწლება რომ და დაჟე მე მგონი ფიქსდება რომ არ აქვს ანუ ამბობს ნამ პრობლემას და ეს იმასე ამახვილებს ყურადღებას რომ ანუ ეს ხო რეალურად ფიქსდება როგორც არის security ანუ ზუსტად ვიცით ყველა მხარე ანუ ეს ამოცანა ეხა რაც ანუ რაც აგიხსენით არის ერთ-ერთი მაგალითი ამ fixed adverse არის security. იმიტომ რომ მაქვს ორი მხარე, რომელიც და მაქვს მესამე მხარე და ის დაცული ქალაქი, ხო? ნუ ქალაქში რომ იყოს მაშინ პირიქით იქნებოდა, მაგრამ ნუ ამ ფანქციონ თორს. და ხო და ანუ ზუსტად იმაზე ამახულებს ყურადღებას, რომ ასეთი ტიპის ამოცანების მთავარი მექანიზმი ამოხსნის არის ხოლმე უსაფრთხო კომუნიკაციის გაკეთება მათ შორის და თუ ეს არ შეიძლება მაშინ როგორც წესი ვერ ამოიხსნება. აა კარგი. აა ხა უკვე ნელა გადავიდეთ კრიპტოგრაფიაზე. და თავიდან ცოტა мотиваცია რო გაგიჩინოთ, აა გამოთვლი პარადოქსულ მიღწევებს, რომელიც დღევანდელ ანუ რომელიც დღევანდელ კრიპტოგრაფიას აქვს. პირველი არის ციფრული ხელმოწერები. რომელიც ანუ მე თუ მაქვს ციფრული ხელმოწერა, ჩემი ციფრული ხელმოწერის შემოწმება შეუძლია ყველას. ანუ რას ნიშნავს საერთოდ ციფრული ხელმოწერა? ხო, ციფრული ხელმოწერა ნიშნავს, რომ რაღაც ის მაქვს ანუ ბიტსტრინგი ანუ რაღაც ციფრული ობიექტი. და ანუ გავაკეთებ მეორე ციფრულ ობიექტს, რომელიც იქნება ჩემი ხელმოწერა ამ იმ ობიექტზე. ანუ ერთად როდესაც გადავცემ, მაშინ იქნება ის და ჩემი ხელმოწერა ამაზე. და ყველა ადამიანს, ანუ ყველა მხარეს შეიძლება შეამოწმოს, რომ ეს ნამდვილად ჩემი ხელმოწერაა და ნამდვილად იმას მოვაწერე ხარ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ყველა შეიძლება ამის შემოწმება, მარტო ის რომ მივცე, რასაც ხელი მოვაწერე, ვერავინ ვერ შეძლებს ჩემი ხელმოწერის გაღალბებას. Ну, ხო ძალიან პარადოქსულია. მაგრამ ესეა. Да, მეორე არის ელექტრონული кэші. Ану, ეს ნიშნავს, რომ ანუ ეს რეალურად არსებობს ეს მექანიზმი, როგორც აღმოჩნდა. Ану, მე თვითონაც არ ვიცოდი, ანუ მე ვიცოდი ამაზე რაღაც კვლევები ვიცოდი, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ჩამოყალიბებული ნივთიც არსებობს, მაგრამ გარკვეული მისაზრდელი და გამო ძალიან ანუ ალბათ საბანკო სისტემას და მთავრობებს და ასე შემდეგ არაცხობთ, რაც იქნება მიზეზი იმისა, რატო არ შეფოთლია. ანუ რასაც ელექტრონული кэში აღწევს, არის რომ ანუ რა კარგი თვისება აქვს кэში? აა ყველს არ გოგო. ანუ მე თუ кэში გადავიხდი, როგორც წესი, ანუ მაგიტო ნარკოტიკებს кэში მაგიტო ვიხდიან ხო? და რა ვიცია, საბანკო გადაიწყო. აა ხო, ანუ და ელექტრონული кэში ნიშნავს, რომ რაღაცნაირად ბანკი ფული იქნება, რაღაც ციფრული ობიექტი кэში, რომელსაც მე რო გადავიხდი, ანუ რაღაც ანონიმური ხელმოწერებით, თუ ესეთი რაღაც ცნება არსებობს, რომელსაც ანუ მე ფული დამაკლება, მაგრამ ბანკი, ვისაც არ უნდა მოუნდეს, ვერ გაიგებს, სად გადავიხადე ეს ფული, რა, დღესდღეობით ყველაფერი კონტროლდება, ხო, იმიტომ რომ ან ფაქტურად მე ფულს ვიხდი, ფული არის გამოშვებული ბანკის მიერ, მაგრამ ბანკმა არ იცის სად გადავიხადე. ნუ რეალურ ცხოვრებაში რა კი ეს ხდება, ისე პარადოქსულად აღჟერს, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ეს ყველაფერი ხდება ინტერნეტში, სადაც ფაქტურად ყველაფერი როგორც წესი იოლოგება ხოლმე და აშენდი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ყველს არ პროვებს. და ანუ ნუ ეხლა ცალკე მე თვითონ თუ დავლოგე და იმას გავგზავნე, მე ეცოდინება თუ ის გადავიხადე, მაგრამ ისევე ან თვითონ ბანკი ვერ გაიგებს სად გადავიხადე. რასაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს, ხო, მაგრამ ასევე ადვილად შეგვიძლია ნახოთ, რატო
დღევანდელი სისტემა ბევრად მეტი კონტროლს იძლევა, ვიდრე ეს. ანუ ესეც ფუნქციონალობა უსაფრთხოების ის არის, ოღონ ბანკების მხრიდან. რაც შეეხება მესამეს, ეს არის ინტერაქტიული დამტკიცებები და ნულოვანი ცოდნის პროტოკოლი. ანუ რას ნიშნავს ინტერაქტიული დამტკიცებები? ანუ დაუშვათ რამე ისეთი გადაუჭრელი პრობლემა მითხარით, რაც ვერ მოგწონს. რავი არის ტესტი ეცერება. აა, ხო, იბატონო. ხო, ანუ ესეც ხო პარადოქსულია რა. ანუ ფაქტიურად შემიძლია რაღაცა დავამტკიცო, ისე რომ ანუ მეორე მხარე დავარწმუნო, რომ დამტკიცება ვიცი, ანუ მე რომ დამტკიცება არ ვწოდნო და მიხდებოდა რომ არ ვიცი დამტკიცებას. მაგრამ მიუხედავად ამისა, დამტკიცების შესახებ თვითონ ვერაფერს ვერ გაიგებს. ანუ ამაზე პარადოქსული რაღა უნდა არსებობდეს. რაც შეეხება სულ ყოფილ უსაფრთხოებას, ეს ნიშნავს ასეთ რაღაცას, რომ ვინც არ უნდა იყოს მოწინააღმდეგე და რა გამოთვლითი შესაძლებლობებიც არ უნდა ჰქონდეს, ანუ აი ყველაფერს რო აკეთებდეს რა, აი ყველაფრის გამოთვლა შეებნოს, ყველა ფუნქციის შებრუნება, ყველაფრის გადარჩევა რეალურ დროში და ასე შემდეგ. არსებობს ისეთი მექანიზმები, რომლითაც შეიძლება რა ორმა მხარემ აი ხა ანუ ეს one time ტები ნიკამოც რო ახსენა, ანუ კაგრეს მაკეტები ვარ. რომ შეიძლება ისეთი სქემა არსებობს დაშიფრვის, რომ ანუ ვერ იშიფრება, უბრალოდ შეუძლებელია გაშიფრა. ნუ ღმერთი ალბათ ისე გაშიფრავდა, რომ ეცოდინებოდა მე რას გადავცემ, თორე მარტო ის რო ენახა შუაში რა არის, ვერც მეტი ვერ გაშიფრავდა რა. იმიტომ რომ ყველაფერი შეიძლება იყოს, რაც გადაიცემა. ანუ ესეც ხო პარადოქსულია ხა რა, რას ქვია, რომ ღმერთი ვერ გაშიფრავდა. და და კიდე არის, რომ ეს არ აქვს ანუ დაახლოებით მსგავსი არის ჩვეულებრივი დაშიფრვის სისტემები, ხო, რომელიც გასაღებებს ქმნიან ორივე მხარეს. ანუ ფაქტიურად ეს სრულყოფილი, ანუ ეს one time ტები იყენებს რაღაც ინფორმაციას, რაც წინასწარ აქვს ორივე მხარეს. და დაუშვათ, რომ ორი მხარე ხა მე და ვიღაც შევხვდით ერთმანეთს, რომელსაც წინასწარ აქამდე ერთმანეთს საერთოდ არ გვინახავს, არაფერი არ გვაქვს საერთოდ გავშველი და წინასწარ ნალაპარაკები ერთადერთი ის ვიცით, რომ რაღაც სქემა ვიცით საერთოდ, რითიც უნდა ვიურთიერთოთ. როგორც ანუ შეიძლება ისეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ ანუ მე დავიწყებ ლაპარაკს.